ჩემი გადაცემის სტუმარია პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე ქალბატონი მაია ბითაძე. მეგობრებო, აპლოდისმენტები. გესალმებით. როგორ გზანდებით? კარგად, თავად როგორ ხართ? მადლობა, მეც კარგად. მადლობთ, რომ მესტუმრეთ დღეს გადაცემაში. დიდი მადლობა მოპატეჟებისთვის პირველად თუ არასდროს გადაცემაში. კი ბატონო. ესე იგი, დავიწყოთ. გარემოს დაცვის სამინისტროში მუშაობდით 2011 და 17 წლებში, ხო ესეა? კი ბატონო. ხო და ანუ ზოგადად ქართველებს ანუ ძალიან გვიყვარს ბუნება. ანუ სტატისტიკურად სოფლიოში ყველაზე მეტი მიწაწყლის სადღეგრძელო ჩვენთან ისმენს. ხო? ხო ესეა. ხოლო ახლა გამომდინარე შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ბუნება გვიყვარს. კი, ძალიან შევედით სიმწონეში. კი ბატონო. სხვათაშორის, არ ვიცი ახლა რამდენად დამეთანხმებით, მაგრამ ყველაზე მეტად ბუნებაზე ზრუნავენ ქართველი მომღერლები. სანამ რამე სიტყოდეთ, ეთყვი ავხსნი რატომაც. აბა მოვისმინოთ ვარიანტი. ესე იგი, ნახეთ, სიმღერა რო იმღერო, ჯერ ხუნდა დაიწეროს. სიმღერა რო დაიწეროს, ამიტომ საჭიროა ფურცელი, რომ ფურცელზე დაწეროს სიმღერა. ფურცელი რის გამზადდება? ხისგან. ხო და რო იძახიან ქართული შოუ ბიზნესი მოკვდა, კი არ მოკვდა და ხეს და ბუნებას უფრთხილდებიან ქართველები. და ჩვენს მენასაც ცოტა. მადლობა მათ ამისთვის. რასაც ვერ ვიტყოდ პარლამენტარებზე, სულ ფურცლები დავდივართ, მაგრამ ელექტრონულზე გადავდივართ ჩვენს გარემოს დაცვის მოტივით. კი ბატონო, თქვენც უერთდებით ქართულ შოუ ბიზნესს. კი, ოღონდ თავი არ გავჩუმდეთ ბოლომდე. არა, ეგრე არ გამოვა, ეგ ციდი იქნება. სხვათაშორის, ეხა პარლამენტი ვახსენეთ და იქაც ყავთ ისეთი ძალიან ბუნების მოყვარული ადამიანები. აი გირჩის წარმომადგენლებს იქ უჯრაში სულ ნაირ-ნაირი მცენარეები აქვს, ესე რაღაცა ეს უჯრაში მეორეში ზოგი უცხოური, ზოგი აქაური, რა ვიცი, ბევრია მოკლედ ხო და არ ვიცი ახლა ეს იცოდით თუ არა, ნუ მოკლედ მე ვიცი. ჩემ კომიტეტში სხვათაშორის ჯერ არ არიან გაწევრიანებულები, თუმცა ველოდები მათ შორის გირჩს და ერთ დამახასიათებელი აქვს ჩემ კაბინეტის მიღმა ტერიტორიას, ბევრი ქოთნები გვაქვს ძალიან და ვცდილობთ რომ სულ სავსე გქონდეს, რომ არ გაგვიხმეს არც ერთი, რომ რაღაცა დავიზღვიებლად ქოთანი იზიდავს მაგაც სასწაულს. აი რა ვიცი, დაგიწყოთ. აი ქოთანს ეტანებიან ზედმეტ. აი არჩევნების პერიოდში, აი თბილისის ქუჩებში ჭადრის ხე უფრო მეტი ხდება თუ პოლიტიკური პარტია? ამის ზოგადად იმდენია, მე ვეღარ ვითვლი, სხვათაშორის იმის დათვაც მიჭირს პარლამენტში რამდენია. ჭადრი ვიცი და პარტიები არის. ჭადრები მე პირადად ვიცი, იმდენ თბილისში მუშაობის დროს იმდენი ვთვალე. პედაგოგი ბრძანდებით, ხო? პროფესორი ბრძანდებით უფრო სწორედ, ხო? ქალბატონო მაია, მაგრამ ნუ პედაგოგი შეგვიძლია ვთქვათ. ასევე გარემოს დამცველი და ვინც გარემოს აბინძურებს, აი იმას ჯარიმას უწერ თუ კუთხეში აყენებ. ორივე გამომიყენა. კუთხეში დაგიწერია და ჯარიმას დაგიწერია? კუთხეში პირობითად, თორე კი, ორივე გამომიყენებია. ასე რომ საინტერესო. ასე მანდა მაიც არ უნდა გამოპრასო. აა, კი ბატონო, მაგისტრისაც ახლა ეს ისეთი ხუმრობი გამოვტოვე და შეკითხები რაც იყო. აი, დაბინძურებაზე გამახსენდა, ნარჩენების კოდექსი, მაშინ მინისტრის მოადგილე ვიყავი, ნარჩენების კოდექსი მივიღეთ. რომელიც შემოიტანა სანქციები, ალბათ ბევრია დაჯარიმებული, მათ შორის ოჯახის წევრები დამსდევდნენ მოსაკლავად ამ აქედან გამომდინარე და 100-ლარიანი ჯარიმა მანქანიდან თუ გადააგდებ რამეს, ნარჩენს, მათ შორის სიგარეტს და ნუ მივიღეთ ეს კანონპროექტი, გახარებული მოვდივარ, ერთი თვე ქუთაისში დავდივარ წინ და უკან და უკან გზას მოვდივარ და თანამშრომელი პარლამენტის აპარატის წამომყვა და მოწია სიგარეტი და ჩაგააღო ფანჯარა იმ წუთის კენჭნაყრელი ნარჩენების კოდექსი და გადააქტა ფანჯრი და კი რასაკეთებ. თუმცა მე ნელ-ნელა მივეჩვიეთ ყველა ამას. დააყენეთ კუთხეში ეგ თქვენ თანამშრომელი. დააყენეთ კუთხეში იქვე მანქანაში. საჭესა და კარებს შორის რო კუთხეა. ზესტაფონსა და ქუთაისში შორის კუთხეში. კი ბატონო. ტერჯოლაში დაგიყენებიათ კუთხეში, კი ბატონო. 2017-20 წლებს მინდა შევეხო ისევ, ესე იგი თბილისის მერის მოადგილე იყავით ქალბატონო მაია, ხო ასევე. ანუ ფეხბურთი თქვენს გიყვართ, ესე იგი გამოდის. და რომელ კლუბში თამაშობდით? რომ ეგ არის ჩემი ყველაზე სუსტი წერტილი, მაგრამ კახიკალო კი, მაგრამ ზოგადად კახიკალოს გუნჩი თამაშობდი და კარგად გამოგვივიდა. კი ბატონო.
ძალიან საინტერესო იქნებოდა რომ გეთქვათ ესეთი პასუხი რომ აი ინტერი და მქონდა შემოთავაზება მაგრამ ეხა კალაზის კახის ამბავში მილანს ვერ დაუპირისპირდებოდი კახას და მაგის გამო თქვი უარი ფეხბურთს ხო მაგრამ ფეხბურთელი ჩემგან არ გამოვა ფეხბურთელი თქვენგან არ არა თუმცა გუნდური მოთამაშე კი გუნდური მოთამაშე ეგ არის თავარი და ფეხბურთი იქნება თუ რა იქნება ეგ უკვე სპორტი კახარი უბრალოდ ბავშვებიდან ვერ გამირკვევია აი მწვანე სივცეზე აი სამდენი ხალხი რატო გაირბენს და რატო გამოირბენს აი ვერა მოხსენი ვიღაცის ხათრით ხანდახან მიყურებია მაგრამ მაინც არ არის ეგ ჩემი სტიქია სხვა გამწონება უფრო მიყვარს კი ბატონო ნათქომი გაქვთ რამოდენიმე წლის შემდეგ ჩვენი მენტალიტეტისთვის ავტობუსით გადაადგილება კომფორტული იქნება. ესე არის, ხო? კი, ნამდვილად ესეა. ხო, მართალია, სოთაშორს ახლა კომფორტული ხდება ავტობუსით გადაადგილება და შეიძლება ოპოზიცია მიიჩივლოს მალე, თავრობა ისე გაზულუქთა ავტობუსებით დადიანო და ამაზე მოგდოს შარი, ხო? სატრანსპორტო რეფორმა დაიწყო თქვენ დროს, ხო? მერიაში. ხო და გელა საინტერესებს, ბატონო მაია, ესე იგი წინაზე გავურკვიეთ, რომელი ავტობუსი მიდიოდა ვარკეთილიდან გლდანამდე, მაგრამ დღეს საინტერესებს ავტობუსში სკულკარდით თუ გაატარებს, აი მგზავრებს, ანუ სკულკარდით დადის ხოლმე და თუ შეუძლია? არა, ყველაფერი შეუძლია, სკულკარდის გამოყენება თუ სკოლის მოსწავლეა, სტუდენტია. უფრო მეტიც ინტეგრებული სისტემა, ეგრეთ წოდებულ ახალ მარშრუტკაშიც კი შეუძლია გამოიყენოს. კი, მაგრამ წელს მიათეში გადავიდეთ. ანუ შეგიძლია ონლაინ სწავლა ხომ მორჩა უკვე. კი ბატონო, ონლაინ სწავლა მორჩა, კი. ასევე ნათქვამი გაქვთ სტადიონზე კორპუს ვეღარავინ ჩადგამსო. ხო? კი. ხო და ნუ არა ახლა ჩვენების თამაში რო უყურებ 1 2 3 15 სართულიანი რო ჩაგვედგა სტადიონზე არ იქნებოდა ურიგო. ბიჭებსაც დავასვენებდით და ჩვენ დავისვენებდით. აი არ ჩაუკლათ ახლა ჩვენ სპორტსმენებს. საერთოდ თამაში სურვილი. არა, ბინები გადავცეთ, იქ როა ვაშენებთ მე. საკმარისად არის აშენებული უკვე, აღარ გვინდა, აღარ გვინდა. შეება თქვენსავით რაღაც ეს სიახლეები ვერ შემომაქვს თუნდაც ამ გარემოს დაცვის თვალსაზრისით რაღაც ეს ამბები, მაგრამ ერთ საქმეს ვაკეთებ. აი ჯიმი რომ არის ჩემთან, თუ იცით, არ ვიცი, ბაღდათელი არის ერთი ჯიმი. ხო და არ უშვებ გარეთ. ამით რაღაცნაირად ეხა ვიცავ მე გარემოს. ხები? პატარა წვილი არ არის ეს დაბადება. რადიაციული თუ? ანუ მე მგონი რადიაციულიც და ყველანაირი, ხო და ახლა იძახის რომ რაღაცა ეს გარემოს დამცველებშიო ვარო ერთ-ერთი წამყვანიო რა. ნუ პირველიო და შემოვა და შეამოწმოს შეიძლება. მოგძანდით ჯიმი. გამარჯობა. დაღლილი ვარ, ქალბატონო მოიგო. ბაღდაჩი ხებს გავდი და მაიკო გიბარებს. ბითაძეო და გამოვარდი ტალახიანი ვარ აგერ გიმოთოთ. რა შეგეთ როგორ ახალ? კარგად. მიხარია, მიხარია ფერები. კი, აბა რა, მწვანეები, ძალიან მიხდება. სხვათაშორის მოგესალმებით. მე ვარ ბუნების შვილი, ჭიკუაბესაძის შვილი, შვილი ჯიმი ჯაბასი აბესაძე. სხვათაშორის აკა ბუნებასთან ისიახლოს ვარ ეს რაღაცა შერწმახა, ლალუკარაზიკაშვილი არ ვარ მცენარეებს და ცხოველებს ვერ ველაპარაკები, მაგრამ ბეღურები თვილქვეყნებში ისე ვერ მიფრინავენ, ჩერეს ბაღდათით მოდიან, ჯერ ჯაბოვიცუდადევენ შვილობოთ. მე მიფრინავ ხოლმე თვილქვეყნებში. ანუ კარგი მწონე ესა კაც შარვალ კოსტიუმი გაცვლი ასე. ხო, კი, კაია, ბიჭო, ეს თეთრი იყო თავიდან, მაგრამ მე მეუღლე იმასთან გარეცხა, მწვანე შორტებთან ერთად და შეიცვალა. თეთრები იყო გას თავი. აი, ხშირად თუ გიწევს ისეთ ადამიანებთან ბრძოლა, ჯიმ, აი, რვის ანაგვიანებს ესე ვთქვათ გარეთ. ფარტეხილებითაა ჯაბოვიჩის ცხოვრება ახსავსე, რომ არ არის იავარდებით. იმ დღეს ქუჩაში მოვდივარ, მე მგონი სოლოლაკის აღმართს მიუყვები და ვიღაცამ ერთმა ადამიანმა ბოთლი გადააგდო. მივარდი, რა შვებ, შულო მე ვუთხარ, სადააგდე ბოთს? დალიე, ჯერ ბოლომდე და მერე გადააგდე. სადა, გადასაქცელი. 90-იანი წლებია მაშინ ფიზიკურად ლამაზი ვიყავი, ხა ნორჩი ვიყავი, მაგრამ ვიცი ანგელოსი ვიყავი. ბაღდათის ქუჩებში მოდივარ და სიგარეტის დამწვავი აგდია ცირს. ეს იყო საოცრება და ეგრევე ავარდი მეხუთე სართულზე გამგებელთან. გამგებელთან ეგრევე რა შვე, ბიჭო, მეუთხარ შენ რა. ხო, მაგრამ რა იცი, მისი დაგდებული რო იყო. ბიჭო, მომისმინეგიო ბოვში ხარ, შენ 90-იანი წლებში გამგებელი და პრეფექტი ეწეოდა მარტო ფილტრიან სიგარეტთან. სხვა ვინ გადააგდება? არა, ეხლა აბა გარემოს დაცვა და იგიო რო გამიშვით ამ გარემოს სამინისტროდან ბაღდაჩი მიუხედე ხან ეხლა როგორ ვაკეთებ იცი? ესე იგი რომელ წლებში იყო ეგ 90-იანებში? 90-იანებში თქვენ არ იყავით ჯერ პოლიტიკაში, მე უკვე მაშ მე კიტოვანი სიგუე ეგ მიკვირს, იმიტომ რომ კანონი 2015-ში მივიღეთ. მანამდე ეგ თქვენ ფინიში მიიღეთ, მე ბაღდაჩი კანონები თქვენი ადრევე მიგებული ახლა. არ დევიწყებ, იმიტომ რომ კულტურა, კანონი და ზნეობა მოდის ბაღდათიდან და იმერეთიდან.
სვათაშორის რა შეეხება ეხლა ახალი რაღაცა მაქვს შემუშავებული ოდესაც ახალგაზრდა მამაკაც შევხედავ სიგარეტის გადაგდება უნდა რაშო ებიძია მეუთხარი ჯერ მიამოვარდა ერთნოპასთან მერე გადავალდოთ აბა ისე შენ თულად არ მოხვიდოდე ხალბატონ მაიასთან რა შეკითხვა გაქვს ვაიმე ხალბატონო მაიკო რატო გამეკიდე კაი რომ მოგისწერთ აქ ხვალ გვაქვს ბაღდათში ფორუმი გვაქვს თერჯოლები ბაღდათლები სამწრედელები ვიკრიბები და იქ სიტყვით მინდა გამოსვლა და რომელია სწორი ფორმა ეკონომიკურად სუფთა თუ ეკოლოგიურად სუფთა დაკიდვების მენეჯერი, მეიქაპი, რა ვიცი, დაჩექინება, ვინ გასწავლა? კი ბატონო, რას ლაპარაკობ? მაგრამ ახალი ტერმინიც რო გაგაცნოთ, გამოსადეგი იქნება, გრადი განვითარება რო გამოიყენო ხოლმე? რა, მარტო გრადი განვითარება არ ვარგან, გრადი განვითარება და ინფრასტრუქტურა ერთად. მარტო გრადი განვითარება არ ვარგან. გრადი განვითარება და რა? ინფრასტრუქტურა. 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 კი ბატონო, აი საქართველოში კარგად მოაბო, სამები. აი საქართველოში აი არსებულ ფლორა ფაუნაში თუ ერკვევი? ო, გამოუცდელი ბიჭი ხარ. ფლორა ფაუნაში როგორ არ ვერკვევი კაცო? დათვი უნდა იყოს ბუნაკში, ჯიხვი უნდა იყოს კლდეზე, ჩიტი უნდა იყოს ბუდეში. თევზი? თევზი კინზბარში. რა არის ეს? ბუნების შვილი ვარ, ახლოს ვარ ბუნებასთან და დღეს ტყეში მივდივარ და ასე მიწყავს ვიღაცა ოპერატორ მეც ხეს. ხო და შევხედე და დათვი. ჯაბოვი ჩვენ თუ იყავი გადამიცი და გული ვიღაცა მონადირებებო და ბუნება სხვათაშო. ეხლა როდესაც ჯაბოვიჩი რაღაცა რაღაცეები საფიქრალი ბევრი მაქვს ცხოვრებაში, ბუნებაში გავდივარ ტყეში ჩვენთან მოგეხსენებათ აჯამეთის ყია ბაღდაში და სცენარეებს ვესაუბრები, ცხოველებს ვესაუბრები. ისე კაცო ისმით. ესმით, ესმით ჩენი. ისმით, რა მე კი ლაპარაკობ იმას არ ესმით მაგრამ. მერე ის გამგებს, გამგებელი გაგიჟდიო და რაფერ გავგიჟდი. მე ხო გძრობ ის ასაც მეუბნება მაგრამ. გამგებს ხო ესმითაც თავი. გამგებს ყველაფერი ესმით. ახლა რო ჩავალ ეგიც ესმით. ჩიმი, აი შენ ხო ხა უფრთხილდები გარემოს? აი შენ თუ გიფრთხილდებია? გარემოს კი მიფრთხილდებიან, იმ დღეს სათევზაოთ ვიყავი წასული და კაცი მევიდა ჯაბოვიჩ რო თევზაობ, დღეს მერიდი არ დაგარტყას, გადა. თევზაობ. რომელ მინარაზე თევზაობ? ხანისხალი, ხანისხალზე თევზაობ. აი გამითვალისწინე. ვენ მოგეხსენებათ უსაყვალესი პიროვნება, ჭიკუაბესაძე თავიდანვე გაუსვი ხაზი, ეს იყო შეგნებული კაცი, რომელიც გარემოს უფრთხილდებოდა. ნუ სამშობლოს დაცვაზე არ გეთქვა არაფერი და გარემოს კი უფრთხილდებოდა. ესე ცოტა შეშარაკაცი იყო ხო? ფაქტობრივად. გიორგი, ვიცი, გავიქეცი ახლა მე უნდა გავარდე. ხო, მაგრამ ერთი წამით, კაცო, მაინტერესებდა კიდევ რაღაცები და კითხავთ. და აბა, რატო ვარ? აი, თუ მოგიპოვებია აღიარება, აი ამ ყველაფერს. ო, აღიარება ზაჩეხებ, ეს გიორგი წიგნის საკითხვა უნდა ამას გეხუტუნე და მაგიდო ფორბსის გაგეგებად. ფორბსი ხო ის რაც არის? ფორბსის ჟურნალზე 82 წელია ესე ჩემი ფოტოტი გამოვიდა ეგ ტირაჟი. აკაცი ის ხეზე ვარ, ესე ჩახუტებული და ესე იყო წარწერა. მარჯვნივ აკაცია, მარცხნივ რაკაცია. ესე იყო ახლა. შეგეძე, არა მომისახა რა თუნდა ტაში. აი, აქ უნდა ის სიტყვა. ო, ესაა ლავირება, სულა. ეგა მარჯვნივ აკაცია, მარცხნივ აკაცია, ეს ინგლისურად უფრო ლამაზადაა და ქართულად ისე. შეგიძლია რომ გითხრა როგორ იყო ინგლისურად? Hello my friend, hello my darling, ესე იწყებოდა მაქსოს. ესე იწყებოდა და აკაცია, აკაცია ინგლისურადაც და ლათინურადაც. სხვათაშორის გავედი ახლა გავარდი ხალბატონო მაიკო, თქვენ სამინისტროში დამებარეს, წითელ წიგში უნდა შეგიყვანოთო, ჯაბოუჩი და უნდა მობზადეთო და რატო შევყავარ წითელ წიგში და მიტო რომ განახლება მიდის ახლა წითელი წიგნის და ერთ ცოდია ხალბატონო მაიკო და იმიტომ შეყვარათო, ეგეთი აფირისტი და გაწონასწორებული აბესაძეებში ბოლო ხარ დარჩენილიო და უარ გადაშენდე უნდა წაიგე. გარემოდე, არ გამძანდებოდეთ? გიო, კაი ბიჭი ხარ, შე? იხარ ვარდი. გავდებიან გარემოს დამცველები. მე ბატონო, ხვდებით ხო ახლა გარეთ რატომ არ უშვებთ? და რა როგორ უფრთხილდებით ჩვენს გარემოს ამის არ გაშვებით? მოკლედ ღმერთმა არ გიმრავლოთ ასეთი თანამშრომლები. არა, რატო კაია, პოზიტივია. არა, პოზიტიური თქმის თავსაზე რა თქმა უნდა, გარემოს დაცვის კუთხით გულის. გარემოს დაცვით ხო რა? ისე ოფისში სასწაულია. მე მინდა წარმატება გისურვოთ თქვენ და კიდევ მსგავსი არაჩვეულებრივ წამოწყებებს გისურვებთ არა მარტო თქვენ არამედ ჩვენ კლიენტ ქვეყანას ყველას იმიტომ რომ ძალიან კარგ რაღაცებს ვისაუბრეთ ძალიან საჭიროა ეს ჩვენი ქალაქისთვის და არა მარტო თბილისისთვის სხვათაშორის და პირად ცხოვრებაში და ყველაფერშიც მინდა რომ გისურვოთ წარმატება დიდი მადლობა მოგზანებისთვის ჩემს დაყურებოს შევახსენებ რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ქალბატონი მაია ბითაძე კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები